სახე შეიძლება დღეს უკვე მეორე წელია ფაქტა მიიღოს შესაბამისი განათლება და ჩვენასთან ბრძოლა და პირველი რგოლი წარმოა მნიშვნელოვანი არის რომ შევაჯამო და ISO 100 და ის დღეს მიიღებს უკვე ავტორიზაცია დღეს ჩვენ მქონდა შეხვედრა სამედიცინო საზოგადოებასთან როგორც იმერე ასევე თბილისიდან ყავს მოწვეული არაერთი მიმართულების ექიმი, რომლებიც ჩართულები არიან როგორც COVID პანდემიაში, ასევე მოღვაწეობენ საუნივერსიტეტო კლინიკებში და არიან წამყვანი სპეციალისტები საქართველოს მასშტაბით. შეხვედრა იმსახურებოდა ძირითადში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში დაგეგმილ ადრონული თერაპიის ცენტრის გახსნას, რომელიც არის ნამდვილად უპრეცედენტო საქართველოს ისტორიაში და ასევე რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ამ თემებზე უკვე დღეს მსჯელობების დაწყება, რათა ჩვენ ვიცოდეთ თუ როგორი გვინდა იყოს საქართველოს ჯანდაცვის მომავალი. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ COVID პანდემიის შესახებ, რომელიც ასევე არის მნიშვნელოვანი გამოწვევა დღესდღეობით სამედიცინო სფეროსთვის.